Sagamom shudobis es aris kurieri 6-adze, akhalambebs tamta gazashvili gagatsnobt. Ჩვენი მხრიდან არის მაქსიმალური სურვილი გაღრმავდეს სტრატეგიული პარტნიორობა როგორც შეერთებულ შტატებთან, ისე ჩინეთთან. დანარჩენი დამოკიდებულია ქვეყნებზე. ეს განცხადება პრემიერ-მინისტრმა ბრიფინგზე გააკეთა. მედია დაინტერესდა შტატების ელჩთან შეხვედრამდე. ჩინეთის ელჩთან შეხვედრა ხომ არ ნიშნავს საგარეო პრიორიტეტების ცვლილებას? პასუხად ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ორივე ქვეყანა არის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი. მან აღნიშნა ისიც, რომ შტატების შემთხვევაში ბოლო წლები თითქოს შესუსტებული იყო ინტერესი სტრატეგიული პარტნიორობის კუთხით. ეს კი კონკრეტულ დეტალებშიც გამოიხატებოდა. Man ერთ-ერთ მაგალითად უმაღლესი დონის ვიზიტების არსებობა დაასახელა. Რა გამოხმაურება მოყვა პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებას? Მირიან გორგოძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. Მირია, როგორია პოლიტიკური შეფასება? Საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს აქვთ გარკვეული კითხვები ქვეყნის საგარეო ვექტორთან დაკავშირებით და აცხადებენ, რომ ქვეყნის საგარეო კურსთან მიმართებაში ქვეყანას სტრატეგიული დოკუმენტი მაგალითად 2020 წლის შემდეგ არ გამოუქვეყნებია. Კონკრეტულმა ოპოზიციონერმა დეპუტატებმა დღეს პრემიერ-მინისტრის განცხადება სტრატეგიულ პარტნიორზე ამერიკის შეერთებულ შტატებზე თავდასხმად განიხილეს და განაცხადეს, რომ საქართველოსთვის სტრატეგიული პარტნიორობის კონტექსტში ჩინეთისა და ამერიკის ერთსიფრთხეზე დააყენება მათთვის მიუღებელია. Ეს კურსი იზომება იმითი, რამდენად მჭიდრო ურთიერთობას ამყარებ შენს პარტნიორებთან. Ეს მჭიდრო ურთიერთობა გულისხმობს მათ შორის სავაჭრო ურთიერთობას, მათ შორის ინვესტიციების მოზიდვას. Ჯერჯერობით ხედავთ, რომ საქართველოში არც ამერიკული, არც ევროპული ინვესტიციები არ არის მოზიდული. ხელისუფლების ადგილზე, რაზეც ვიზრუნებდი, ეს იქნებოდა, რომ მეტი კონტაქტი, მეტი მჭიდრო კავშირები, მეტი ბიზნეს შესაძლებლობები ამ ქვეყნებთან. Premierul Kobachidze, samtarul programului, șerta bușată, sunt numărul pilot strategic, partenerul a dat țările, dar meore, regitul fie cu cine, magram. Este tavdes, maromalica, el sunt în șehodri și șemgom. Și el nu a hetat, este ca gzele, va calcula, este bisa, ieri și sa, havar strategic, partenerul, bisa, inam, de gătu, avi, repacet, care sunt cine, dacă care șerta bușată, și în America asta nu rețetă situația, dar cu strategic, partenerul, bisa, cartia, numărul strategic, sirulia, parlament. Განსხვავებით ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის დეკლარაციისა, როგორ შეიძლება ერთ სიბრტყეზე დავაყენოთ ჩინეთის და ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობა? Martul Gunchi, care am bobenat strategiul lui partnerul Ba, unde ai fost cam care bolii orum crivit, am șrom lobit, cartul oțne bașe, bisurul ebnen, rom, isat nișul am esacet, ca zemagat, trogoricaris, uvizo, mimosla, irda piri, prenebi, an sava, ce rohat, ce crole, bis ca forme ba, în America și Arte, mă știate, mai isat pe ure trebuie gama lui cine, sacartul os mimat, rogor se scuteba, magalitat, matigan scade pe cine tișem, tro și radgan, sacartul os de cine, șoris, aris ca forme boli, tabisopali, sava, ce rohat, bis. Ვაჭრობის ხელშეკრულება ასევე არის საქართველოსა და ჩინეთს შორის უვიზო მიმოსვლა და ქვეყნებს შორის სრულდება პირდაპირი ავიარეისები. Სტრატეგიულ პარტნიორზე მართლაც დამოკიდებულია ორმხრივი ურთიერთობის ფორმებიც კი. Შესაბამისად, ჩვენ ვისურვებდით, რომ როგორი ინტერესიც არის ერთი მხრიდან, ჩინეთის მხრიდან, ასეთივე დეტალებთან მიმართებაში ინტერესი იყოს ჩვენი დიდი ხნის მეგობრებისა და პარტნიორების მხრიდან, მათ შორის თავისუფალ ვაჭრობასთან, სავაჭრო ურთიერთობებთან, ეკონომიკურ ურთიერთობებთან, თავის ფენასთან, უიზო რეჟიმთან და ასე შემდეგ სხვა საკითხებთან დაკავშირებით. ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ კარგი, ეს იქნება კიდევ მეტი სტიმული საქართველოსათვის და ქართული საზოგადოებისათვის, რომ კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობა, კიდევ უფრო მეტი სტრატეგიული პარტნიორობა გქონდეს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. Რაც შეეხება ჩინეთს, ძალიან სასიხარულოა, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით მათი ინტერესი არის ძალიან დიდი. ეს ჩვენ ეკონომიკას ერთიორად წაადგება. Მართლაც დროა, რომ საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობები გადავიდეს კიდევ უფრო მაღალ და კიდევ უფრო მნიშვნელოვან დონეზე. ეს არის, რა თქმა უნდა, სავაჭრო-ეკონომიკური თანამშრომლობა, ეს არის დაკავშირებადობა და მათ შორის ფრენები, პირდაპირი ფრენები და ეს არის თანამშრომლობა, მაღალი დონის თანამშრომლობა. Რაც შეეხება ჩინეთთან ურთიერთობებს, საქართველოს გეოპოლიტიკური ფუნქცია და სტრატეგიული ფუნქცია, იცით, რომ არის აღმოსავლეთ-დასავლეთის
დაკავშირება სატრანზიტო დერეფანი, რა თქმა უნდა, დასავლეთთან სტრატეგიული თანამშრომლობის ფონზე საჭირო არის ასევე ურთიერთობების განვითარება ჩინეთთან. ოპოზიციის განცხადება, რომ ქვეყანამ თითქოს შეიცვალა ვექტორი, ეს არის ის სიცრუე, რომელშიც ასიათასები და მილიონები აქვთ გადახდილი, რომ მოატყონ საერთაშორისო საზოგადოება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დღეს გააკეთა ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება. ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი საქართველოსთვის არის ძალიან ღირებული სტრატეგიული პარტნიორები და შესაბამისად საქართველოს პრიორიტეტია ორივე ქვეყანასთან სტრატეგიული ურთიერთობების სამომავლოდ კიდევ უფრო გაღრმავება. Madlobe este Mirian Gorgodze. Premier-ministrul Robin Danigans dhis pirl nakhvarshi shekhta administratsiis tsnobit ganekhilas or kveqanas sheris arsebuli strategiuli partnerobis saketkhta parto spektri da tanamshromlobis ganvitarobis perspektivebi. Itkva rom sakartvelo rcheba demokratiuli reformebis shemdgomi tsinsvlis institutebis gadzlierebis da kveqnis demokratiuli ganvitarobis ertkuli. Mkhareba daadastores arsebuli naqopieri tanamshromlobis gagrdzalebis da kide upro gaaktivurebis mzatqopna. Premier-ministri Gushis shekhta Chinetis elch. Dhes gamartul preskonferentsiaze jurnalistobis kitkhvis pasu Irakli Kobakhidzem tkva rom strategiuli partnerobis gagrmaveba khelisuflebistvis orive kveqanasdan mishnelovania. Tven gvaqs strategiuli partneroba orive sakhmtsipostan, rogorts Amerikis Shertebuli Shtatebtan, aseve Chinetan, orive aris tveni strategiuli partneri, orive aris zes sakhmtsipo, rogorts politikuri tvalsazrisit, aseve ekonomikuri tvalsazrisit. Și să mi se atam strategiul partenerului Biscagumeva, oriu mi-am artulebit, are și un zalean, nișlovani. Radcum, da, mergi și ertebu s-a deptat în cum istoria, cine tan șarșan dam parda, strategiul partenerului Biscagumeva, șarșan mai zera, și să vă mișe tan hăbas, helit, prioritate de biaris, arab holocenze, da, mă gidebule, urtier to baris, on hrivi sakme, și să vă mișe tan prioritate de biscani s-a scurba, on hrivat. Nu ra ce hăba, cine ti sta mă gidebule bas, ჩვენ ხედავთ ძალიან დიდ ინტერეს ამ ურთიერთობების გაღრმავების კუთხით, რაც კონკრეტულ ნაბიჯებშიც არის გამოხატული. Მაგათაც გვაქვს ძალიან გააქტიურებული სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, ეკონომიკური პროექტებში ძალიან აქტიურად არიან ჩართული ჩინური კომპანიები, რაც არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ სათანადოდ განხორციელდეს შესაბამისი პროექტები. ასევე თქვენიცით, რომ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ხელმოწერილი ჩინეთთან, რამაც ხელი შეუწყო ამ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას. გვაქვს პირდაპირი ფრენები ჩინეთთან. ასევე თქვენ ნახეთ, როდესაც პრემიერ-მინისტრი რაგ ღალიბაშვილი იყო ჩასული ჩინეთში, მას უმაღლეს დონეზე მოუწყეს დახვედრა. ყველა კუთხით ჩანს ჩინეთის დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ და იმის მიმართ, რომ მათ სურთ ამ სტრატეგიული პარტნიორობის მაქსიმალურად განვითარება და გაღმავება. რაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებს, აქ წლების მანძილზე ქონდა გარკვეული, ასე ვთქვათ, სისუსტე, გარკვეული გამოვლინება იმისა, რომ შესუსტებული იყო თითქოს ინტერესი სტრატეგიული პარტნიორობის კუთხით, რაც ჩვენთვის სამწუხარო განვითარება იყო. Კონკრეტულ დეტალებშიც იყო ეს გამოხატული. Მაგალითისათვის, რომ ავიღოთ, უმაღლეს დონის ვიზიტები არ შემდგარა ქვეყნებს შორის, უკვე არაერთ წელია, დაახლოებით 6-7 წელი იქნება. Ეს გამოიხატება მათ შორის პროტოკოლურ საკითხებშიც. მაგალითად, მილოცები რო ავიღოთ, დაახლოებით ალბათ უკვე მერვე წელია, უმაღლეს დონეზე არც ერთ პრეზიდენტს თუ პრემიერ-მინისტრს არ მიუღია მილოცვა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. Არის შედარებით, ასე ვთქვათ, შედარებით საშუალო დონე, რა დონეზეც იგზავნება ეს მილოცვები. სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების კუთხითაც არ გვაქვს მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, კარგი ვითარება, არ გვაქვს პირდაპირი ფრენები, არ გვაქვს უიზო მიმოსვლა. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საჭიროებს გაუმჯობესებას. Მე დღეს ჰქონდა შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან, მასთან ჰქონდა გულწრფელი საუბარი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. Გამოიხატა სურვილი მასთან დაკავშირებით, რომ უმჯობესია, უფრო ინტენსიური იყოს სტრატეგიული პარტნიორობა ჩვენ შორის. Კიდართხო გაიმერებ, ჩვენი მხრიდან არის მაქსიმალური სურვილი, რომ გაღმოდეს სტრატეგიული პარტნიორობა როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ისე ჩინეთთან. დანარჩენი არის დამოკიდებული შესაბამის ქვეყნებზე. Ჩვენი პრიორიტეტები არის ნათელი, ჩვენ და როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ასევე ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის განვითარება.
Tarubis administrația și gamertul și-a hotărât informația gamua cu America și Salcium. Ce ne strategiul partnerului Bishem, Gomikarmul Bishesahab, îl ctani gans, șesani și nou și-a hotărât conda premier-ministru Obahidzestan. Madgane Hiles, ștate bis hardece de sagartul zeuro, Atlanticul Gzazeda, ștate bis zalis cu orum hrivi bace, robista investiție bis gazardistus. Azeve sagartul zrugurț și-a de repnis ganu tarubis cu hardece, dar ce ne zileri sam hotărât partnerul, baromelit sapuzulat udev, ce ne urtier tobascuit hulot, Salcius mir gamu cu renebul tekce. Vizita Bruxelles și Guadeloupe optimismul s-a fuzos, rom s-a cartulat rapid ambitiv liste în Eurocamșul și integrație s-a martul la bet premier-ministru Eurocamșul și politicul de decalac și gamertul și a hodrăbi briefing să și ajama. Irakli Kobachin Zizgan s-a dobit vizita și a surlap smișnulovan rus, Eurocamșul și tandem NATO, stăm cu acest partener, bisgahma, biscuthit. Vizita Sparglepsi ca imerta Eurocamșul, s-a cartulat să asocieze bisabjosta, NATO s-a cartulat comisie s-a cartulat. Ola Shahadrase, ca moicot, partenerul Biscansa Gutrebuli, Ketogan Soba, Chun Kernisa, da delegații Smimart, Ristusat Matmaluba, Mida, Kadauhadu. Atom la Joseph Porelma, Chun Saubarche, Eurocamșul Sakatul Sasire Bisabja Shtoma, Shia Pasa, Rogot Sauget Soratski, Odesme, Chadrebula. Saza Sakmienata, pozitura Tsari Marta, NATO Sakatulos, Comisie, Shtomac. Șahodrebi Saubar și Horogor Stanul Șolubis, Sogat Mimartul Webs, Ise, concretul inițiativ Webs, Runebis, Chunskoi Canas, Eurocaușir și Cața, Uniene Bamdec, Misem și Aslobas, Isargeblos, în practicul Sigetebit, Runebitas, Tres, Eurocaușir și Sevru Kernebi, Damati, Mokalakebi, Sargeblos. Am tot să zic că se cutrebi Kamukop, Europeli Partnerebis, Apio, Dabire Webs, Sakartulos Ertian Europol, Angari Sorebis, Sistema și Integrire Bisata, Sakartulos Mokalakebis, Tuis, Roaming Isata, Mobiluri, Internetis, Harjebis, Sirebastan, Takavshirebit. Priusul și Kamartul vizitei, Guadalus, Optimismis, Sapuzos Rom, Sakartulos, Rapid Embit, Ivlisin, Eurocaușilși, Integrații Smimartulebit, Gedeort Homina Gavimiro, Rascu Briuselși. Oreta Sozdatis Listuis, Kaindat Kirknep Soris, Sakartul Iknebak, Olazu Ketmum Zadebuli, Eurocaușilși, Kasatsari Neblat, Rogorts, Democratul Ise, Economicul Ri, Tasas Rist. Am avut să ne șezi sub legat Sakartul Stauroba, Salis Humas, Ardaișurăs. Premier-ministrul Shemdeg, Brusel și Gamertul Shahodrab, Zegan Shadabaga, Katasagar, Sakmita Ministrmat, Ilya Darčašvili, Tkvit, Josep Borrell, Mayor, Glico Bahidzis, Europis Politicul Centru și Vizit, Gamertul Utsada. Noi mărta asociere Sapjos, asociat Sapjo, comelițarism, tavare, platforma, cmeni, ormhri urtier, tobe, vizită, sorit, sakatul premier-ministru, Hemtlan, lobda, delegația starat, comda Sapjo, sac, Zalian Mișlovania, rom, Hazga Usuat, impact, rom, tavare, batun, Borrellma, și apasa, es, Zalian, armatevu vizitat, da, camorcevu vizitat, da, eseți petrole, psimestrom, sa e tot Ganzova, da, samușau regimii, o, Zalian, ședec de orientire, buli, aseve Zalian Mișlovania, o, rom, vizitis, Glebši Hecuia, Sakartvelos premier-ministri NATO štabinas, sadac Kaimarta, zalien zainteresovan mhrivi shekhvedra generalom divansa da premier-ministri. Premier-ministrul Brusselului vizită și apasă diplomat, amat Pavel Hirchinskis Ganshadabit, is daistro, Eurocamșul și Sakartvelos asociere bisabčos, hdamas, sadac i-o gulțărpeli discusia da uđahuri atmosfero. Rogurc Ilč Magnișna, es go asociere bisabčos, hdamas, sadac Sakartvelos irolac i-oț armăt geneli, rogurc Eurocamșul și candidati statusis mkone kvelgana. Vizitis mnișnolo baze i saubra Sakartvelos și Sapangetis Ilčmac. Marklat Stambeč Tavia, premieris Mier, Pirul Sagareu, vizitat Brusselis Arceva, medavesari Eurocaușiri, Sakartvelos asocierebis Sapčos Hdomas. Iqo gulțărpeli discusia da uđahuri atmosfero. Es iqo pirveli asocierebis Hdomas, sadac Sakartvelo pirvelad iqo țarmodgenili, rogorc Eurocaușiris candidati statusis mkone kvegana. Josep Borrellma ცხადად განაცხადა, rom Eurocaușiris kari ghia, magram kartvelebzia damokidebuli, rom imușaon am karshi shesasvlelad. Qualam itsit Nabiji, meore nabiji aris tavisupali da samartliani archevnebi. Isebe rogorc saarchevno procesi. Chven zalian kmaqopili vart rom Sakartvelos mtavrobam gadaqvit amoetsvia EU-Toudiris gzelvadiani sadamkvirveblo misia. Chven gulzrpelad vimedovnebt, archevnebi chatardeba umaglesi saertashorisho standardebis shesabamisad, rom Sakartvelos demokratia sul upro gadzlierdes, rom gaxdes Eurokavshiris tsevri, shezlebis da gvarat strafat. Tavdapirvelad chemze shtabechdileba moaxdina parlamentshi, premier-ministris gaketebuli
ადგილმა განცხადებებმა, ვიდრე ის ბრიუსელში წავიდოდა. Მისი განცხადება ეხებოდა ევროკავშირის გეგმას და როგორ აპირებს საქართველომ გააკეთოს ყველაფერი ისე, რომ წინ წაიწიოს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე. Აშკარაა, რომ ბრიუსელში გამართული შეხვედრები ევროკავშირისა და ნატოს წარმომადგენლებთან ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Პრემიერ კობახიძის ვიზიტი ბრიუსელში ნიშნავდა იმას, რომ საქართველო ევროპულ გზას ირჩევს, რაც მთავარია განცხადებები და მოლაპარაკებები, რომლებიც ამ შეხვედრაზე დაიწყო, ახლა რეალობაში გადმოვიტანოთ. Ჩვენ ამ ყველაფერს საქართველოდან დავინახავთ. ვიმედოვნებ, რომ მომეცემა შესაძლებლობა ჩემს დედაქალაქს ძალიან კარგი ამბები ვაუწყო იმის შესახებ, როგორ ახორციელებს საქართველო ყველაფერს. 26%-ამდე დაიწევს 150,000 საპასიო სესხის განაკვეთი. ეს იყო კიდევ ერთი საკითხი, რაზეც პრემიერ-მინისტრმა ბრიფინგის დროს ისაუბრა. ცვლილება ეხებათ პენსიონერებს, რომლებსაც სესხი 2023 წლამდე აიღეს. აღსანიშნავია, რომ 23 წლის 1 იანვრიდან ლიბერტი ბანკში საპასიო სესხების ზედა ზღვარი 26%-ით განისაზღვრა. ირაკლი კობახიძის განცხადებით, გუშინ გამოცხადებული გადაწყვეტილების მიზანი იყო ტვირთის შემსუბუქება პენსიონერებისთვის. მან ბანკს მიღწეული შეთანხმებისთვის მადლობა გადაუხადა. Შეხედავთ იმისა, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, არსებითად კომერციული პროდუქტი, თავად ბანკმა, ლიბერტი ბანკმა გამოავლინა მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა და სწორედ ამის ხარჯზე ჩვენ მოახერხეთ შეთანხმების მიღწევა იმასთან დაკავშირებით, რომ მნიშვნელოვნად დაიწევს ის პროცენტული განაკვეთი, რომელიც არის დაკავშირებული საპენსიო სესხებთან. დანარჩენ დეტალებს რაც შეეხება, გარკვეული დეტალები დამატებით ზუსტდება და ამასთან დაკავშირებით ბუნებრივია დეტალური ინფორმაცია წარმოადგენს თავად ბანკი. ჩვენი სურვილი იყო, რომ შეგვემსუბუქებინა ტვირთი პენსიონერებისთვის. Ეს მიდგომა გაიზიარა კომერციულმა ბანკმაც, ლიბერტი ბანკმაც. ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა მინდა მათ გადაუხადო. Საპასიო სესხებზე განეკუთვნის შემცირების შესახებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა პარლამენტში ისაუბრა. ნათია თურნავა სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ინტერპელაციის წესით 7 ოპოზიციონერმა დეპუტატმა დაიბარა. ინიციატორი იყო პოლიტიკური ჯგუფი მოქალაქეები. ნათია თურნავამ გადაწყვეტილებას გონივრული და სოციალურად მნიშვნელოვანი უწოდა. აღნიშნა, რომ 150,000-ზე მეტი პენსიონერისთვის სესხის პროცენტის შემცირება ლიბერტი ბანკის ფინანსურ მდგომარეობასაც არ გააუარესებს. Ფოკუსირდით რეალურად ვტკივნეულ პრობლემაზე, ანუ 2023 წლამდე არსებული საპროცენტო განაკვეთი, რომელიც მართლაც გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე შემდეგ, მოწესრიგების შემდეგ, ეს არის საშუალოდ 32-33% და რიგ შემთხვევაში, ოვერდრაფტების შემთხვევაში 27%-იანი სესხებით ხდება. Მოწესრიგდეს, შემცირდეს და ჩაჯდეს იმ ერთიან მიდგომაში, რომელსაც მთავრობა 2023 წლის 1 იანვრიდან ახორციელებს. Ანუ იქნა მიღებული გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრთან ირაკლი კობახიძესთან კონსულტაციის შედეგად, ჩვენი ჩართულობით, რა საკურველია, და ბანკმა გამოხატა მზადყოფნა, რომ 151,000 სესხს, მეტ სესხზე მქონე პენსიონერს შეუმცირდეს საპროცენტო განაკვეთი. წლების განმავლობაში ჩვენ საკმაოდ მიზანმიმართული სისტემური სამუშაო გვაგატარებ განხორციელებული და კლავაც ვაგრძელებთ იგივე მოხარებლების უფლებების დაცვასთან მიმართებაში და მათ შორის პენსიონერებთან მიმართებაში მათი მეტი ინფორმირება, მათი უფლებების დაცვა და ამაზე მეტყველებს ის ნორმატიული აქტები, ის მითითებები, ის ნაბიჯები, რაც ჩვენგან იყო გადადგმული. მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ეს არ არის კამპანიური, ეს არ არის ერთჯერადი და ზოგადად ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ ისეთი მიზანმიმართული სტრატეგია გაგვაჩნია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის მოხსენების შემდეგ პარლამენტის ტრიბუნა პოლიტიკურმა ჯგუფებმა და ფრაქციებმა დაიკავეს. ოპოზიციონერ დეპუტატებს აინტერესებდათ, აქვს თუ არა ეროვნულ ბანკს შემუშავებული რეკომენდაციები სესხების ვადის შეუსაბამო გაზრდასთან დაკავშირებით. მათგან გაისმა უკმაყოფილებაც, რატომ არ მოხდა ლიბერტისთან შეთანხმება აქამდე. ოპონენტებს მართული გუნდიდან უპასუხეს. 2-3% შემცირება კი არა, ლიბერტი ბანკმა განა რამე მოიკლო ხალხმა. Ემიდა საზოგადოებას უთხრა, ლიბერტი ბანკმა დაიმატა. Თვითონ განაცხადეს, დღეს რო 7 მილიონი დამიჯდებაო, მხოლოდ და მხოლოდ სესხის 3%-ის დაკლებაო, მაგრამ რამდენს უხდის ბიუჯეტი ყოველწლიურად? 15 მილიონს. ყველაფერში ამაზრზენი ხარ, ყველაფერ განცხადებაში. ბიჭო, შენიყავი იუსტიციის მინისტრის მოადგილე, როდესაც სწორედ 150%-იანი სესხები გაიცემოდა. ხმა მოგიღია ერთი და თქვენ ეხა ამბობთ რომ 15 მილიონი სახელმწიფო რატო უხდითო? ანუ პენსიონერებმა გადაიხადონ? ეს არის თქვენი მათემატიკა და მიდგომა? არა, ჩვენ ქართული ოცნება ვართ. როგორც მანამდე ზრუნავდით ქართულ ხალხზე და პენსიონერებზე, იგივეც გავაგრძელებ. მადლობა გულითად ირაკლი ზარქუას, ის ძალიან დაფაცურდა წინა ჯერზე. სწორედ მისი მონდომების და ძალისხმევის შედეგი იყო ის სამთავრობო კომისია. ჩვენი არის პრეცედენტი შევქმნით წინამდვილეში.
და დახურულ კარს მიღმა მშვენივრადაც მუშაობთ ხოლმე. შევთანხმდით, რომ ახალი ტენდერი გამოცხადდებოდა და იმ ტენდერის პირობა იქნებოდა, რომ არანერი 40 და 30 და ასე შემდეგ სესხი არ უნდა გაეცათ პენსიონერებისთვის, პენსიონერებისთვის, მოხუცი ხალხისთვის ასეთი რამ არ უნდა გაეცათ და შევთანხმდით, რომ 26%-ზე მაღალი ჭერი არ იქნებოდა. თუ აქამდე შეიძლებოდა ამის გაკეთება, აქამდე რატო არ გაკეთდა? იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ეს არის პრობლემა, პრობლემა, რომელიც ყველას აწუხებ. თქვენ აიღეთ და წინა საარჩევნოდ გააკეთეთ ეს ყველაფერი. პენსიონერები გაგახსენდა წინა საარჩევნოდ. ხო, რაღაც ხომ უნდა გააჩნდეს, რომ რაც შენ გააკეთე, ის სხვას არ დააბრალო. წინა საარჩევნოდ მართლა თქვენ გაგახსენდათ. იმიტომ რომ ჩვენ არჩევნებს არ დავალდები ვარ შევქმენით საპენსიო ფონდიც, გავზარდეთ პენსიებიც და შეგახსენებთ, როცა თქვენ გაგადმოვიბარეთ ხელისუფლება 100-დან 200%-ამდე მერყეობდა საპენსიო სესხის განაკვეთი. სწორედ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით მოხერხდა ის, რომ 26% გახლავთ ახლა საპენსიო სესხის განაკვეთი. აქაც პოპულიზმს უნდა დაანებოთ თავი და ხალხის მოტყუებას უნდა დაანებოთ თავი. პენსიონერებისთვის სესხის პროცენტის შემცირებაზე გადაწყვეტილებას მიესალმება სახალხო დამცველი. ომბუდსმენის აპარატის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, 8 იანვარს სახალხო დამცველმა ეროვნულ ბანკს წინადადებით მიმართა შემუშავებინა დადგენილება, რომლითაც ლიბერტი ბანკი პენსიონერების ფულადი ვალდებულების რეფინანსირებას მოახდენს და შესაძლებელი იქნება პანდემიამდე არსებულ გრაფიკზე დაბრუნება. ასევე ომბუდსმენმა მოითხოვა გატარდეს ყველა ღონისძიება, რათა პენსიონერთა ოვერდრაფტის ხელშეკრულებები ავტომატურად გადაანგარიშდეს. განცხადების თანახმად, სახალხო დამცველი მიადევნებს თვალს აღნიშნულ პროცესს. ცოტა ხანში პრემიერ-მინისტრი რესპუბლიკური საავადმყოფოს წარმომადგენლებს შეხვდება, როგორც ირაკლი კობახიძემ ბრიფინგზე განმარტა. შეხვედრის სურვილი თავიდანვე გამოხატა, თუმცა ვიზიტის გამო ეს ვერ მოხერხდა. მთავრობის ხელმძღვანელის თქმით, მაქსიმალურად სწორი გზა უნდა გამოიძებნოს, რათა კოლექტივის ინტერესები დაცული იყოს. ეს გამიმართება შეხვედრა მემექნება შეხვედრა რესპუბლიკური საავადმყოფოს წარმომადგენლებთან. ამის სურვილი თავიდანვე გამოხატა, უბრალოდ ვიზიტის გამო და სხვა მიზეზების გამო აქამდე ვერ მოახერხა შეხვედრა, თუმცა დღეს გამიმართება ეს შეხვედრა. ჩვენთვის მთავარია, რომ გამოვნახოთ საუკეთესო გადაწყვეტის გზა. რა თქმა უნდა, ერთი მხრივ არსებული მდგომარეობა კლინიკის არ არის დამაკმაყოფილებელი, უმჯობესია, რომ თვისებრივად გაუმჯობესდეს რესპუბლიკური საავადმყოფოს ინფრასტრუქტურა. ეს არის ერთი მთავარი ამოცანა. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ გულისხმიერად უნდა იუდგეთ იმ ინტერესებს, რომელიც აქვს საავადმყოფოს, რესპუბლიკური საავადმყოფოს კოლექტივს. აქ რაღაცნაირი ბალანსი უნდა გამოიძებნოს. ჩვენ სად ვართ? აბსოლუტურად ღია საუბრისთვის ყველაფერთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გაემრეთ, ორი ინტერესი რაც უნდა დაბალანსდეს. ეს არის ახალი საავადმყოფოს აშენების ინტერესი, რაც არის ზოგადად ჩვენი სახელმწიფო ინტერესი, საზოგადოების ინტერესი. კიდევ ერთხელ გაემრეთ, მდგომარეობა დღეს არ არის კარგი. რესპუბლიკური საავადმყოფოში ინფრასტრუქტურა არის კარგი, შესაბამისად განახლება არის საოცრებელი. ამასთან ერთად მაქსიმალურად სწორი გზა უნდა გამოძებნოთ იმისათვის, რომ კოლექტივის ინტერესებიც იყოს დაცული. დღეს პრემიერ-მინისტრი NDI-ის წინასაარჩევნო საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებს შეხვდა. ადმინისტრაციის ცნობით შეხვედრაზე განიხილეს ქვეყანაში არსებული წინასაარჩევნო გარემო და მოლოდინები. საუბარი შეხვა ამ კუთხით განხორციელებულ რეფორმებს. აღნიშნა, რომ წელს პირველად არჩევნები ჩატარდება ელექტრონული წესით, რაც გულისხმობს ხმის მიცემას, ხმების დათვლას და ამომრჩეველთა რეგისტრაციას ელექტრონულად. ოფიციალური ცნობითვე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ საარჩევნო რეფორმა ეუთოოდირის და ვენეციის კომისიის რეკომენდაციების საფუძველზე განხორციელდა. როგორც ადმინისტრაციის ინფორმაცია ასე უკითხულობთ, პრემიერ-მინისტრმა შეხვედრაზე თქვა, რომ მთავრობა ყველაფერს გააკეთებს არჩევნების თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩასატარებლად, ასევე ფართო დაკვირვების უზრუნველსაყოფად. დილიდან დისკუსია თემაზე: უცხოური ფული ქართულ პოლიტიკაში. ქართულ ოცნებაში აცხადება, რომ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები უცხოური დაფინანსების მისაღებად ყალბარასამთავრობო ორგანიზაციებს აფუძნებენ და ამით ირღვევა მოქმედი კანონი, რომელიც კრძალავს უცხოურ ფულს ქართულ პოლიტიკაში. პარლამენტის თავმჯდომარე სვამს კითხვას, როგორ უნდა გაატარონ ამ პოლიტიკურმა ძალებმა ამორჩეულის ინტერესი, როდესაც უცხოეთიდან ფინანსდებიან. თემაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმაც. ირაკლი კობახიძის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ არც პირდაპირი და არც ირიბი ფორმით არ მოხდეს საქართველოში უცხოური წყაროებიდან პოლიტიკური სუბიექტების დაფინანსება, რათა დასრულიყო სახელმწიფო სუვერენიტეტის პრინციპი. მისივე თქმით, უცხოელი აგენტების შესახებ კანონის დაინიცირების შემდეგ პოლიტიკური სუბიექტების ირიბად დაფინანსება შემცირებულია, თუმცა თითოეულ ასეთ პრეცედენტს ბოლომდე უნდა მიიყვნენ. ეს პირდაპირ ეწინააღმდეგება როგორც ჩვენს კანონმდებლობას, ისე ზოგადად სახელმწიფო სუვერენიტეტის პრინციპს. ხო, საყოველთაო მიდგომაა,
democratul ქვეყნებში დამკვიდრებული საღალატო მიდგომა, რომ პარტიები, პოლიტიკური სუბიექტები შეიძლება ფინანსებოდნენ მხოლოდ შიდა სახელმწიფოებრივი წყაროებიდან და არა საზღვარგარეთული წყაროებიდან. Ამასთან დაკავშირებით იყო გარკვეული სერიოზული გადახვევები, როდესაც არც თუ ირიბად ხდებოდა კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტების დაფინანსება. Ტენდენცია არის დადებითი, სხვადასხვაგვარად ეს დადებითი ტენდენცია დაიწყო მას შემდეგ, რაც დაინიცირდა პარლამენტში უცხოელი აგენტების შესახებ კანონი. Მას შემდეგ ხედავ ჩვენ დადებით ტენდენციებს, აღარ ხდება ირიბი წესით პოლიტიკური სუბიექტების დაფინანსება. ყოველ შემთხვევაში შემცირებულია ასეთი დაფინანსების მოცულობა, რაც არის ძალიან კარგი. Თუმცა ჩვენ ბოლომდე უნდა გავყვეთ თითოეულ ასეთ პრეცედენტს. Da, rătmână principulat mișlovania, romar spirdabiri arțirii biformit, armohte, sakartoloși, uțhoiriți caroe bidan, politicuri subiecte, bista pinese. Mi s-a dus rom dațul igos, sahamțipos, suverenitatea principii. Sari, am holot canonis darulova, act zaului, uscoiului, șeoșe, moțurile, smireva, și se văd holot cu canonii, am de sari, zogadat, suverenitatea, smimart, udieri, mocoroba. Mimarta, im donoreps, romlebiți, am schemis monacileni, aria. Sari, sacartul, suverenitatea, șelahua, rodesat, uscoi polit, apinaseben, cartul partiers. Magalitat, aris partia, droa, revolucit, dar se văd NGO droa, igves, sahatsodobit. Orive este დამფუძნებელი გახლავთ ელენე ხოშტარია. Orive რეგისტრირებულია ელენე ხოშტარიას პირად მისამართზე. Orive ორგანიზაციის ხელმძღვანელი არის ელენე ხოშტარია. Ერთი არის პარტია, მეორე არის NGO. Თავად ქალბატონი ხოშტარიას აღიარებით NGO დროა იღებს დაფინანსებას ევროპის დემოკრატიის ფონდისგან. Და მათ მისივე აღიარებით ამ თანხას იყენებდნენ ისინი წინა საარჩევნოდ. Იგივე ფონდი აფინანსებს სირცხვილიას, იგივე ფონდმა გადაიხადა ნიკა მელიას გირაო. Ამ ფონდის დაფინანსებები საქართველოში არის დაფარული. Რამდენიმე თვეში გვექნება არჩევნები, როგორც ჩანს, არსებობს სქემები უცხოური გავლენისა ქართულ პოლიტიკაზე. Დაუსვით ამ პოლიტიკოსებს კითხვა, ვის ინტერესებს ატარებენ ისინი, ქართველი ხალხის თუ მასი დაფინანსებული. Კვლევითი საქმიანობა და ლექციების საკითხვა დეპუტატისთვის აკრძალული არ არის, საცხადებენ ოპოზიციაში. Ხელისუფლების ოპონენტებისთვის გაუგებარია, რა ირღვევა მათი არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით. Როცა ამას ამბობენ, კარგად გადაათვალიერონ, რა აქვს გაკეთებული ამ ორგანიზაციას. ინოვაციების და კანონით განვითარების ფონდი მოღვაწეობს მთელ მსოფლიოში, საქართველოს გარდა. Აქვს გაკეთებული უამრავი პროექტი, რომელიც ჩემს მიერ არის თავის დროს დაფუძნებული. Კანონით ჩვენ უფლება გვაქვს კვლევითი საქმიანობა, ისევე როგორც ლექციები, არის ერთადერთი საქმიანობა, რაც დეპუტატს შეუძლია. Და ის, რომ მე ლექციებს კითხულობ, მათ შორის დონორი ორგანიზაციების დაფინანსებით და კვლევით საქმიანობაში ვარ ჩართული, ამას მე კანონი არ მიგზავნებს. Და თუ კანონი იქნება დარღვეული, შემოქმედა შესაბამისმა ინსტიტუტებმა. Მიუღებელმა კანონმა, მათ რომ რუსული კანონი დაარქვეს და სინამდვილეში ამერიკული აგენტების შესახებ კანონი იყო, თავისი საქმე გააკეთა. Მართლაც უკეთესი ტენდენცია, ესე თავისუფლად დაფინანსება, როგორც მანამდე იყო, არამიზნობრივი არ წარმოებს. Თუმცა დღემდე არ ვიცით, ვინ რა პროექტში რა თანხას იღებს. Მაგალითად, ჩვენ ნახეთ, რომ ტაივანიდან ფინანსდება კონკრეტული ორგანიზაცია, რომელიც ამავდროულად რეალურად არის პოლიტიკური აქტორი, დე ფაქტო არის ხაზარაძის პარტიის წარმომადგენელი, დე იურე ეს უარყოფილია მათი მხრიდან. Შესაბამისად, ჩვენ არ ვიცით ტაივანიდან რა ინტერესებისთვის ფინანსდება გარკვეული თანხით კონკრეტული NGO და კონკრეტული ადამიანი. Პირველები, სხვათაშორის, ხაზარაძის პარტიის წარმომადგენლები იყვნენ, ნაცმოძრაობის ამ ჯგუფის წარმომადგენლები იყვნენ, რომლებმაც რუსული კანონი დაარქვეს. Იმიტომ რომ თაღლითობა არის მათი საფირმო ნიშანი. Იქ მეტი არაფერი არ ეწერა, გარდა იმისა, რომ მათ ჰქონდათ დეკლარირების ვალდებულება. Ეს იყო მიზანი იმისა, რომ არ გაეგო ვინმეს, რაში იღებენ ისინი დაფინანსებას, მათ შორის პოლიტიკური მიმართულებით. Სასამართლოს მიტაცების მცდელობა დაფასებს მმართველი გუნდი ნაციონალური მოძრაობის ინიციატივას ვეტინგის სისტემით მოსამართლეთა ხელახლა დანიშნულ შესახებ. ოპოზიცია ითხოვს მოსამართლეების შემოწმება, მათ შორის კეთილსინდისიერებაზე, უცხოეთიდან მოწვეული ექსპერტების მეშვეობით მოხდეს. Საკითხის შესახებ მხარეებმა გუშინ პარლამენტში 9 დათქმაზე გამართულ შეხვედრაზე იმსჯელეს. Უმრავლესობაში აცხადებენ, რომ მოწმების ხელისუფლებას არც ერთი საქმე სტრასბურგში არ წაუგია, რაც ადასტურებს სასამართლოს სისტემის მდგრადობას. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში ქონდეს რეალურად სასამართლო და არა კლანისმიერ კონტროლირებადი რაღაც სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელსაც აქვს ნაკლები ნდობა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, სასამართლო სისტემას არ მართავდნენ ადამიანები, რომლებიც სანქცირებულნი არიან, ხილებულნი არიან კორუფციაში. Სასამართლოს სამართლიანობისთვის
გადასადგმელი აუცილებლად ნაბიჯები. Ერთ-ერთი არის, რა თქმა უნდა, ეს ვეტინგის სისტემა, რა თქმა უნდა, თუ ამაზე უკეთეს იდეას, ამაზე უკეთეს პრაქტიკას ან გამოცდილებას შემოგვთავაზებს ვინმე, ბუნებრივია ჩვენ მას დავეთანხმებით. ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია, რომ ნაცმოძრაობა რაიმე ფორმით მიეკაროს სასამართლო რეფორმას. Მაშინ, როდესაც დღევანდელი სასამართლო მათ შექმნილია და მეორე ოცნებამ გადმოიბარა, მაგრამ მათი შექმნილი არის, აი, ეს მანკიერებები რაც არის, მათი შექმნილია. Და მეორე, განსაკუთრებით რის მე არ აქვს იცი უფლება, რომ ამ ყველაფერს, აი ამ სფეროს გაეკარონ. Მას შემდეგ, რაც გასულ წელს ოცნებას მხარი დაუჭირეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრების დაკომპლექტებაში. Მაგის მეორე საერთოდ ნაცმოძრაობამ სასამართლო რეფორმაზე ჩემს არც უნდა ილაპარაკოს. Ეს ნაცმოძრაობა მოძრაობის სტილი და გამოცდილება და უნდათ მათ როგორც ჩანს გავლენების მოპოვება სასამართლოში და ამიტომ სურთ რომ გაათავისუფლონ არსებული მოსამართლეები და დანიშნონ მათთვის სასურველი მოსამართლეები და ეძებენ ამისთვის რაღაც ხერხებს. Რატომ უნდა თავის მოსამართლეები? Იმიტომ რომ მათ დანაშაულებისთვის არ აგონ პასუხი. Ჩვენ ამაზე მიუხედავად იმისა რომ ეს ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, ეწინააღმდეგება სუვერენიტეტსაც კი მათი წინადადება იყო რომ უცხოელმა საელჩოებმა შექმნან კომისია და ელჩების მიერ გამოყოფილმა ექსპერტებმა ასე თქვა გადაახალისონ ჩვენი სასამართლო კორპუსი. Აი ეს არის შედეგი სწორედ იმ ირიბით უპირდაპირ უცხოური დაფინანსებისა, რომ ოპოზიციის თავში და ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციის თავში იხარშება ასეთი იდეები, რომ საქართველოში ერთი ხელისუფლების შტო, სასამართლო შტო დააკომპლექტოს უცხო ქვეყნებმა. Აი აქამდე მივიდა ოპოზიცია. ვეტინგის შესახებ ჩვენი პოზიცია გამოკვეთილია. Ეს ეწინააღმდეგება თავისი არსით საქართველოს მოქმედ კონსტიტუციას აცხადებს. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძის განცხადებით საქართველოში ასეთი პროცესების განვითარებისთვის საფუძველი არ არსებობს. ვეტინგი ეწინააღმდეგება თავისი არსით არამხოლოდ ფორმალურად საქართველოს მოქმედ კონსტიტუციას, არამედ პირდაპირ ეწინააღმდეგება კონსტიტუციის სულისკვეთებას, მათ შორის მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის პრინციპს. Მით უმეტეს რომ არ არსებობს საფუძველი ასეთი პროცესების განვითარებისთვის ჩვენს ქვეყანაში არსებობს არგუმენტები, არსებობს ფაქტები. შესაბამისად, ჩვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით არის მკაფიო. ვეტინგი არის ჩვენთვის მიუღებელი სამართლებრივი და არამხოლოდ სამართლებრივი პრაქტიკული მოსაზრებებიდან გამომდინარე. მიზანი არის ნათელი, რისთვისაც იქნა გამოყენებული მსგავსი პროცესები 2004 წლამდე, 2004 წლის შემდეგ. Იგივე მიზნით სურთ მათ ამ პროცესის დაწყება ჩვენს ქვეყანაში. Ასეთი პროცესები ხშირად გამოიყენება იმისათვის, რომ განხორციელდეს პოლიტიკური კონტროლი სასამართლო სისტემაზე, მართლმსაჯულებაზე, იმისათვის, რომ მოხდეს მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის ხელყოფა, რაც არის ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი. აქედან გამომდინარე, ასეთ მიდგომებს ხარს ვერ დაუჭერთ. Არის კონკრეტული ქვეყნები, სადაც დღეს მაგალითად ცნობილი ადეიშვილის მოადგილე ატარებს ვეტინგს, როგორც გაგრძელება ეს პროცესები, შეგვიძლია ვივარაუდო, ჩვენთვის ასეთი პროცესები არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს არის კურიერი 6-ე, რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. სააგენტო კვირაჯი წერს, რომ ზაფხულში ცესკოს თავმჯდომარეზე თავდასხმა იგეგმებოდა, ეს კი ნაციონალურ მოძრაობაში დაგეგმილი სცენარი იყო. Როგორც ამ სტატიაში ვკითხულობთ, ოპოზიციური პარტიის ლიდერებმა მიიღეს დავალება, რომ ზაფხულის ბოლოს ცესკოს თავმჯდომარე უნდა გადაიყენებინათ. განიხილებოდა ორი სცენარი, უნდა დაწყებულიყო კალენდარშიზე მასირებული ბულინგის კამპანია, რომელშიც ჩაერთვებოდნენ საქართველოში მოქმედი ორგანიზაციები, ოპოზიციის წარმომადგენლები, მათ მიერ კონტროლირებადი მედია და გარეაქტორები, რაც უნდა დასრულებულიყო მისი გადადგომით. სააგენტოს ცნობით, მეორე ვერსია კალენდარშიზე ფიზიკურ თავდასხმას გულისხმობდა. Მისი გადადგომის შემთხვევაში კი ცესკოს ხელმძღვანელი ხდებოდა ლოლოს წევრი, რაც გამოცემის მტკიცებით ავტომატურად ნიშნავს ოპოზიციის მიერ ამ ინსტიტუციის დამორჩილებას. სააგენტოს ინფორმაციით, ეს სცენარი იცოდნენ ქართულ ოცნებაში, სადაც საზოგადოებას დეტალები არ უთხრეს, მაგრამ მიიღეს კანონი და გააუქმეს პირველი მოადგილის თანამდებობა. ქართული ოცნება ცდილობს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიტაცება რაიმე შეთქმულების თეორიით გააპრაოს. Და საქმე საერთოდ არ მდგომარეობს ოპოზიციას და ლელოს წარმომადგენელს ეყოლება თუ არა ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრად და მოადგილეთ შესაბამისი პირი. Საქმე ის არის, რომ დღეს, როდესაც პრეზიდენტს ჰქონდა უფლებამოსილება, რომ ბალანსი დაბალანსებით წარმოედგინა დამოუკიდებელი კანდიდატები ცესკოს წევრად, ცესკოს თავმჯდომარედ, და პრეზიდენტი რადგან არ მოწონს ქართულ ოცნებას, ჩამოართვეს მას ეს უფლებამოსილება. საეჭვოდ ჩაჭიდებული არიან ეგრეთ წოდებული ოპოზიციური მოადგილის პოზიციას ოპოზიცია. Და რატომ?
opozițiuri, ele toate bune, opozițiuri, moadgiles, araneri, tamatebiti, funcția, araux, vidres, hoacevs, erta derti, raciculeba, rom ramero mohtes, da, Gheorghe Calandarișurstu, zogada tavidumare, savirce, tahas, rame taimartos, una ceahtes, mi s-a orzelși, da, și ea sunos, tavidumarisu, upleva mosileba. Da, ise, amitom, erta derti, erta derti, girebuleba, am tanam de bobas, opozițistuis, axis, რომ დაელოდო იქნებ რამე მოხდეს და თავმჯდომარე რაიმენაირად ჩამოაცილონ თავის პოზიციას რომ ხელში ჩაიგდონ თავმჯდომარის თანამდებობა და ჩაატარონ შემდეგ არჩევნები. Არ მივცემთ ჩვენ არავის იმის შესაძლებლობას რომ თავისი პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე დაიქვემდებაროს საარჩევნო ადმინისტრაცია. Ჩვენ არაერთი შემთხვევა გვინახავს, ამის ნათელი მაგალითი არის 2020 წლის არჩევნები, როდესაც ინსტიტუცია, მისი ხელმძღვანელი და კონკრეტული პერსონალიები იყვნენ დიდი ზეწოლის ქვეშ, დიდი ბულინგის, ცილისწამების, სიძულვილი ზენის და ინსტიტუციამ და კონკრეტულმა თანამშრომლებმა ღირსეულად წარმოაჩინეს თავიანთი პროფესიული საქმიანობა. Ჩვენ არ შეუშინდებით არცეთ ასეთი ტიპის თავდასხმის მცდელობას, როგორც სიტყვიერს, ასევე ფიზიკურს, იქნა გამომდინარე, რომ ჩვენი ღია და გამჭვირვალე საქმიანობით ყოველთვის მივცემთ საზოგადოებას იმის შესაძლებლობას, რომ ობიექტურად შეაფასოს პროცესები. 270 პირი დააკავეს ნარკოდანაშაულის ბრალდებით, შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, მათ შორის 27 არის რეალიზატორი. დაკავებულები არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები, მათ შორის არიან რეალიზატორები, რომლებიც ხელიდან ხელში გასაღების მეთოდით ყიდნენ ნარკოტიკულ საშუალებებს, ასევე ეგრეთ წოდებული გადამტანები, რომლებიც სხვადასხვა ადგილას დადებით ასაღებდნენ ნარკოტიკს და პირები, რომლებსაც საზღვარზე სხეულით შემოქონდათ უკანონო ნივთიერებები. Პოლიციამ რამდენჯერმე განახორციელა ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და ფაქტების ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა დანიშნა შაულები 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. Ქვეყანაში ნარკოტიკული საშუალებები ძირითადად შემოდის სახმელეთო და საჰაერო გზებით, ასევე საფოსტო გზავნილების მეშვეობით. Ამ გამოწვევების საპასუხო შინაგან საქმეთა სამინისტრო შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტთან ერთად 24 საათიან რეჟიმში ახორციელებს კომპლექსურ ღონისძიებებს. დღევანდელ რეალობაში ტექნოლოგიურ განვითარებასთან ერთად ნარკოტიკების რეალიზაციამ ინტერნეტ სივრცეში გადაინაცვლა. Ნარკომოხმარებლებთან კომუნიკაცია ფიზიკური კონტაქტის გარეშე ინტენსიური ინტერნეტის საშუალებით ხდება. Აღნიშნული გზით გასაღებული ნარკოტიკული საშუალებები წარმოადგენს კუსტარულად დამზადებულ სინთეტიკურ ნარკოტიკულ საშუალებებს, რაც მომხმარებლებში იწვევს ფატალურ შედეგებს. Უმეტეს შემთხვევაში ნარკორეალიზატორები გასაღების სქემაში რთავენ ახალგაზრდებს. Ონლაინ სივრცეში და სხვადასხვა მეთოდებით აცხადებენ ვაკანსიებს და სთავაზობენ სოლიდურ გასამსჯელოს. Ამავდროულად კომპლექსური გამოძიების ფარგლებში მუდმივად ხორციელდება საბანკო ანგარიშებზე არსებული ფულადი სახსრებისა და უძრავ მოძრავი ქონების მოძიება და დაყადაღება, რომელიც ნარკორეალიზაციის შედეგად უკანონო გზით იქნა მოპოვებული. Გარდა ამისა, ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ მუდმივ რეჟიმში ვახორციელებთ ეგრეთ წოდებულ დარკნეტში და სხვადასხვა ტელეგრამ არხებზე არსებული ონლაინ მაღაზიების იდენტიფიცირებას. მიღებული ინფორმაციის დამუშავება, საკონტროლო შესყიდვების განხორციელებასა და სხვადასხვა ოპერატიული და საგამოძიებო ღონისძიებების გატარებას. Mamis კლალობისთვის დაკავებულია შვილი დანაშაული გლდანში მოხდა. Წინასწარ ინფორმაციით შვილმა მამა სასიკვდილო ჭრილობას ცივი იარაღით მიაყენა. Კურიერმა შემთხვევის ადგილზე დამატებითი დეტალები მოიპოვა, როგორც ადგილობრივები საუბრობენ, დანაშაულის შესაძლო ფინანსურ თემას უკავშირდებოდეს. Ამასთან, როგორც მეზობლები ამბობენ, დანაშაულის ოჯახის მცირეწლოვანი წევრი შეესწრო სწორედ ბრალდებულის 12 წლის დამდარეკა 112-ში. ერთ-ერთი ვერსიით მკვლელობაში ბრალდებული წარსულში ნასამართლებია. Aravin arapei are ce scaruci, da. Sahși mohtă, dar am mohtă are ce. Aravin arapei. Anam de condă, frame conflicte. Arapei, că nu știu, ugea că mi-a lăsat scorul, da, arapei. Sumele halachii ariane. Te dumă, da, ibiti ravici. Madridში, Villa Verdes რაიონში დააკავეს 16 წლის არასრულწლოვანი, რომელიც საქართველოს მოქალაქის მკვლელობის მცდელობაში აჭმიტანილი. Შემთხვევა მანოხო დე როსას ქუჩაზე ერთ-ერთ სუპერმარკეტთან მოხდა 23 წლის ქართველ მამაკაც. Ორი არასრულწლოვანი ჯერ ბოთლით ემუქრებოდა, შემდეგ კი ერთმა თავდამსხმელმა მსხვერპლს დანიჭრილობა მიაყენა. Ადგილზე მისულ პოლიციას და სამედიცინო პერსონალს მამაკაცი შოკურ მდგომარეობაში დახვდათ, მას ძლიერი სისხლდენა აღენიშნებოდა. Გადაუდებელი დახმარების გაწევის შემდეგ დაჭრილი კლინიკაში გადაიყვანეს, მისი ცოცხლა საფრთხე არ ემუქრება.
დაკავებული მოზარდი მადრიდის პროკურატურის არასრულწლოვანთა განყოფილებას გადაეცა. Economicul ministrului Moadgilet, ministrul Sartașerso aeroportului Chatarabul, s-a reconstrucționat Samșoams Gaiț, nu Gaizar, de sapasportul controlului și hulebis Raudan, pe de gapartul de aviație ușii și obișnuim să mă bizona. Proiectul s-a investiționat în Hirebule, bă, ori milion, ori asiata silaria. Mariam Kruiciu, mat, au Georgias, Hamzvana Lebiscan, voi spune informația, sfoa infrastructurului proiectului, bișe să hebați. Da, Caprinis terminalis, reconstrucția, rișede gadeți, ce-i în sasaz groi, sa vă rog, sus, aptoi, biscam, șobi, puncte, biscam, arunarienova, urmăți, da, 8% it ca izarda, care da, misa aeroportul, a hoisi perioadă, scan maloba și da, imat, ba, oritelim, nișna lovania, hali proiecti, ești, mohta, ba, capartau, ba, da, etil, moț, hopa, business lounges, și sa vă rog, da, imat, ba, struliat, a hali producti, rad, gulis, mă, strap, terepan. Gaizarda, sa emigrație zona, sasaz rogi, huris, raudenova, romelici, odshra, ehlagu, Tormeti da daemat eba aseve metsamete sasazgro jihuri ganvakhortsielet 2 milion 200000 laris investitsia srulat am proektshi magram es ar ari is proekti romelits ertaderti proekti ese vtkvat chven magzelebt proekteps da saomavlobt vapirebt aseve mofrenis terminalis gapartoebis samushaoebsats. Samegrele Zemesoanetis region și Odzdarva Sabovșo Bahis Mișele Blobada Odzdartis reabilitația Mimdinarops, Mimdinar Samușov, Sopel Ruhsa de Sopel Liași, regionii Sahamci Porți Mune Buligaisno, Sopel Ruhi Sabovșo Bahi Azbauș se ariscat Hulili, Holo Sopel Liași, Samodzdat Hutmet Ahsa Zrdalza, proiect municipalul Riganu Tarabis Pondia Horțelevs. Samușeobi, sakma, mutsulu butia, ucui, chatare bulida, salia strafa, da, haleschenat, vimdinareos, da, zogada, regiunis maștabit, odzdaro, astrulia, da, halibagis, fiene bluba, vimdinareos, a se odzdaie, da, sutar de ba. Reabilitații, procese, da, salia, mișnulania, regiunis, tuis, ruhis bagis, va pida pe nemhera, sunt debareos, ruhis agiaros, holaro, melic, gaziane bulic, nastechis, perioci, da, hlobite, tiuricuri, sukan, tunca, heda, otro samușeobi, stechis, alecrudații, da, trebulia, da, ruhis. Sajaro scola sufleti de bază, scola de ahali sahuravi. Dasul le bisete abzia, as bavzi gatulili, tanamidrovi standardis, sabavșo bavi romeli, srulatari, adaptire buli, șeșemul pirta, mothovnebze. Asevi axam nișnaviarom, mzgausi tipis, odhi, sabavșo bavi, sahli simșene bluba, ucă dasculi de tabzia, paralelurat mi dinarom, asevi exia ahali bavi simșene blobis, procedura bida, axam nișnaviarom, odhi bavi reabilitația, horțiel de bază. Asta e o halabă, am drăguit să-i stau curierii, cu sadza mea, urșeba, tam de gem și tabăpt.